Ama kumsalın mesela böyle gibi bir yer arıyor. O cahiyen dediği yer arıyor. Nura bir şey demiyor, böyle misin? Muhakkak sinir, İngilizce de dört bir daha çok öldü prezidenti ya. Ra, kusura bakma Roman. Veto. Söyle veto. Demek ki oruç çıkalı da. Da, kalba kumsalın mesela. Veto mu da gayet o. Maraltat, ყველა იმ კანონებზე, რომელიც მიიღო პარლამენტმა და რომელიც მის კაბინეტში, თუ მის სასახლეში გაფორმებულ ხელშეკრულებას ეწინააღმდეგებოდა. ყველაფერი გაატარა. აი ეს შარმიშვილის დოკუმენტში, და შარმი ტექსტზე ეწერა, როგორ უნდა არჩეულიყო. დია. და იმის ჩესკო სამდომარე, რომ მიიღეთ ეს კანონი. უცბად დაბეკდა კაბინეტმა და შედავს, რომ აი ეს ოდენა დათმობაც კი არ უნდა დაგენ, და იმ კანონი შეიძლება, რომელსაც მოაწერა სალომონ ხელი, კალბატონა სალომონ ხელი. აი ახლა აგერ იმის საკია სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურს ანგრევენ. აი როგორ ანგრევენ ბატონო რომან, ანუ აი კობახიძე აცხადებს რომ ერთის ნაცვლად ორს ვაკეთებთო და კიდე აქეთ გვეუბნებით რომ ანგრევთო. ხო ესე იგი ვაკეთები იყო ერთი, ან ეხნა გამოიჩინა პრინციპობა, პრინციპულობა და მათ არ ეგონათ თუ მეტორმ ის გამოდა გამოძიების ნაწილი რომელიც სამოხალო სამოხელეო დანაშაულებს ეხებოდა არ იქნებოდა მიმართული ქართული ოცნების წინააღმდეგ.